Gheorghe Mghelladzem da Salome Tsetsqladzem sazogadoebrivi mauțqeblis sakmianobis shesakheb angarishebi da kvlevebi sheistavles. Dabali reitingi, magali khelpasebi menedjmentshi, gaberili shtatebi, sheusrulebeli prioritetebi, nepotizmi da dausrulebeli reformebi, romlis shedegs mosakhleoba tslebia elodeba, magram amaot. Qualaperi amis sanatsulot ki 40 milioni lari qovelcliurat chveni gadasakhadebidan. Საზოგადოებრივი მაუწყებელი წლების განმავლობაში კრიტიკის ობიექტია. თავი ბრალდება, რომელიც ხალხის მიერ დაფინანსებული ტელევიზიის მიმართ დღემდე ისმის, ხალხის სამსახურში არ ყოფნა. გამოკითხული ექსპერტები და მაყურებლები არხს ასე ხედავენ. აღიქმება სახელმწიფო ტელევიზიად, არხი უსახურია და მკვდარი, არ იბრძვის მაყურებლისთვის. ეს მიგნებები კვლევის შედეგებიდანაა. Კვლევა 2015 წლის მარტში საზოგადოებრივი მაუწყებლის დაკვეთით ჩატარდა. კვლევარებმა ექსპერტებს და მაყურებლებს საზოგადოებრივი მაუწყებლის შეფასება სთხოვეს. ვიდრე კვლევის დეტალებზე მოგითხრობთ, მაუწყებლის ფინანსებს გაგაცნობთ. საზოგადოებრივი მაუწყებლის დასაფინანსებლად ყოველწლიურად სოლიდური თანხები იხარჯება. 2015 წელს მაუწყებლისთვის ბიუჯეტიდან 40 მილიონი ლარი გამოიყო. 2016 წელს დაფინანსება 44 მილიონამდე გაიზარდა. ტელევიზიის ბიუჯეტის მნიშვნელოვანი ნაწილი თანამშრომლების ხელფასებზე იხარჯება. 2005 წლიდან დღემდე სახელფასო ფონდი 12 მილიონი ლარით გაიზარდა და 2016 წლისთვის 19 მილიონ ლარს გადააჭარბა. წლებია იზრდება თანამშრომლების რაოდენობაც. იმ ფონზე, როცა სამეურვეო საბჭოს ხელმძღვანელის თქმით, მაუწყებელში არაგონივრულად ბევრი ადამიანი მუშაობს. თანამშრომლების რაოდენობა გონივრულია? Არა. Ანუ ბევრია? ბევრია, ჩემი აზრით კი. რამდენი ბევრია? არ ვიცი, მაგაგი რო მაგის ზუსტად მაგაზე მიდის ახლა მუშაობა, სწორედ მაგას გეუბნებით, რომ ჩვენ სტრუქტურის მიღება რა გჭირდებოდა, იცი რომ ზუსტად გავიგოთ ის ამოცანები და სტრუქტურა გეუბნება რა რაოდენობის ნაწარმი უნდა ვაწარმოოთ ჩვენ. ჯერ კიდევ გენერალურ დირექტორად დანიშნამდე გასაუბრებისას არხის ამჟამინდელი ხელმძღვანელი გიორგი ბარათაშვილი ამბობდა, რომ მაუწყებლის თანამშრომელთა რაოდენობას 300 ადამიანი დაახლოებით 30% შეამცირებდა. თუ ამ ბიუჯეტი ჩვენ გავყვებით, ეს სადღაც იქნება ალბათ სავარაუდოდ 300 კაცამდე. თუ ამაზე ქვე 300 კაცით შემცირება თუ 300 კაცამდე შემცირება? 300 კაცით შემცირება. მართალია, ბარათაშვილმა თანამშრომელთა შემცირება დაიწყო, მაგრამ საბოლოოდ ვერ მოახერხა. დღეს მაუწყებელში 1029 ადამიანი მუშაობს, იმაზე მეტი, ვიდრე მის დირექტორობამდე მუშაობდა. მე პირველივე თვეს როცა დამნიშნეს, იანვრის ბოლოს, იანვარ-თებერვალში 197 კაცი გავუშვა სამსახურიდან. უბრალოდ მე მომხსნეს. მერე დავბრუნდი მალევე და ის 197 კაცი, მე რომელიც გაშვეული მიყავდა, მე მგონი 200 კაცი დამამხუდრეს უკან დაბრუნებული. თუმცა კიდე გავაგრძელე ეს ამბავი და მე მეორე სექტემბერში, როცა მოვიდა ეს მეორე ფაზა, სექტემბერში ისევე გამიშვე სამსახურიდან და მე უკვე დავბრუნდი უკვე დეკემბერში, 2013 წლის დეკემბერში და უკვე პრაქტიკულად შეუძლებელი იყო რაღაცების კეთება. თუმცა ვაგრძელებთ ამორფემას, ეგეთქვით, რომ ახლა ისე მასიურად ვეღარ ხდება. ამბობს, რომ თანამშრომელთა გათავისუფლებაში ხელს კანონი უშლის. პრობლემა არის ჩანაცვლება ადამიანების. თქვათ, რომ შენ გინდა, რომ მაგალითად გააკეთო ახალი გადაცემა, მაგალითად ახალი ადამიანები მოიყვანონ და მაგალითად იგივე რომელიმე წამყვანი თქვათ შეცვალო. აქ ვეჯახებით პრობლემას. იმიტომ რომ მათთან არის მუდმივი კონტრაქტები, მათთან არის ასე შემდეგ. ანუ კანონი გეუბნება, რომ კი ბატონო, მაგრამ ჯერ შენ დასაქმებულ ადამიანს შესთავაზე ალტერნატივა და მეორე გაკეთე. იურის დავით კლდიაშვილის თქმით, მუდმივი ხელშეკრულებების პირობებშიც საჭიროების შემთხვევაში თანამშრომლებისთვის ხელშეკრულებების გაწყვეტა არც ის რთულია, როგორც საზოგადოებრივ მაუწყებელში ამბობენ. ხდება თანამშრომლის მიერ დარღვევა შრომითი მოვალეობების, ან თუ კი ჭირდება და მიზანშეწონილად მიაჩნია დამსაქმებელს, რომ უნდა მოხდეს ზოგადად შტატების შემცირება ან რეორგანიზაცია, სტრუქტურული ცვლილებები, ამ შემთხვევაში წყდება ასევე შრომითი ურთიერთობა, ან თუ კი თვლის და შესაბამის ტესტირებას ატარებს, ან სხვაგვარად ასკვნის და ასაბუთებს, რომ კონკრეტული თანამშრომლის უნარჩვევები არ შეესაბამება მის მიერ დაკავებულ თანამდებობას ან შესასრულებელ სამუშაოს, ესე წარმოადგენს ერთ-ერთ საფუძველს, რომ შრომითი ურთიერთობების შეწყვეტას. საინფორმაციო სამსახურის უფროსის გიორგი გვიმრაძის თქმით, საინფორმაციო სამსახურის მნიშვნელოვანი პრობლემა
profesionali cadrebis gadineba da simțiria. Bolo periodi sagrobla chemcirda axal da mimdinari ambebis blokis tanamshromolta raodenoba sakmaud mishnolovanma da zarmatebulma profesionalma kadrebma datoves sazogadovi mauchebeli da ar moxta mati chanatsleba. Modit isev sociologiur kulevas daubrundet. Კვლევაში საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაცემების წამყვანების შესახებ აღნიშნულია, რომ წამყვანებს აქვთ ხელფასი მაინც მექნება დამოკიდებულება. ინდიფერენტული დამოკიდებულება და მაყურებლის მიზიდვის სურვილის არქონა, განათლების დეფიციტი. არიან არაკომპეტენტური საკითხებში, რასაც გადაცემა ეძღვნება. არხზე არის საინტერესო წამყვანების ნაკლებობა. მაყურებლები და ექსპერტები კვლევის მიხედვით ფიქრობენ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი თემების ფართო სპექტს არ მოიცავს და მნიშვნელოვან თემებს არ აშუქებს. არ არის ინფორმაცია სიახლეებზე, აღმოჩენებზე მეცნიერებასა და კულტურაში, არ არის ток-შოუ, საბავშვო ანალიტიკური თემატური გადაცემები, ჟურნალისტური გამოძიება, არ არის გადაცემები რეგიონებზე, სოფლებზე. კვლევაში გადაცემების ხარისხი ასეა შეფასებული: მოსაწყენი და უინტერესო, აკლია დინამიკა, გადაცემები გაწელილია, გადაცემების ხარისხზე კონტროლის ნაკლებობაა. კვლევაში დადებით ცვლილებებად კი მიჩნეულია ის, რომ არხი გაუმჯობესდა, მიუკერძოებელია, ნაკლებ აგრესიულია, საინფორმაციო გადაცემა უკეთესი გახდა. ბორდში და მენეჯმენტში ამბობენ, რომ ამ კვლევის შემდეგ რადიკალური ცვლილებები მიიღეს და საეთერო ბადეც განაახლეს, თუმცა აღიარებენ, რომ რეიტინგი ისევ დაბალია. Rustavi imedi, mere are tvorostebi GDS, maestro GDS, da ce nu ar, tanu, e sami compania, viculebit, e se, maestro prozemut, tanu, ce GDS, da ce nu, nu se și viculebit, rogor, da, e rating vizardia. Sahar Bilu, n-am dula dar are, rogor, n-am dinat asmei max informația, im tu elit romelit, e hla mușau, ce nu tanda romelit, e hla itul, ce nu rating, arți im tu elit, da, arți ina tu elit romelit, a cam de itul, da, arți im tu elit, a copila, ce nu ratingi, Sahar Bilu, da, e pune brive seriozul problemă să armă adres. Vin metu el o debodară, ce nu e, agur ce avem, bordi. Da, ierti celița ce, tu da celița n-a fost așa, ori celița ce. S-a zugat doi brive, m-au scăblit, dar umelit, marți s-o să zresit, nuli, uțep, BBC, tot gada e ce o dată, da, de bda, ha, raiz donis producția, nu e ha, e ha, mi-a miturit să zis. Istulile, bebi, ici trai, e ha, mi disra nelneva, raiz procesi, e hlac. Clienat cultura roșie, e cealaltă, sunt meghitari, trebuie să am idat națlande. M-au scăbel și guit hresrom, mim din arețelis rating, ici națelis rating, tan gerașe udare biat. Am itomat zus ciprebs vergui obnebian. M-au scăbel și oriatas tot hmetit, hutmetit lebis rating, e bidam și au organizație sa erta și oriso gamciru alo basa cartelom. Ahmua cine srom kasr dili biuget is ponze, arhis rating ma daiklo. Shveni dzirtad mignebam shemtkhovashi isiqo ro 2015 tslis shuidan da akhloebit ivnisis shemdeg საზოგადოებრივი მაუწყებლის რეიტინგი დღისით 100 და საღამოთას და მის მთავარ საინფორმაციო გამოშვების რეიტინგიც იკლებს აგზნობლად 2014 წელთან შედარებით. და ეს ეხება ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხსაც, რომლის რეიტინგიც ისეაც 1-2% იყო და 2015 წლის მანძილზე ფაქტობრივად 1%-ზე დაბლა არის უმეტეს შემთხვევაში ეს რეიტინგი. Gaberili statebis da dabali reitingis fonze. Media საზოგადოებრივი მაუწყებელში ნეპოტიზმის შესახებაც საუბრობდა. Მაგალითად, მეორე არხის გენერალური პროდიუსერის დოდო შონავას ორი შვილი და რძალი ტელევიზიაშია დასაქმებული. შონავა წლების განმავლობაში საზოგადოებრივი მაუწყებელში წამყვან თანამდებობებზე მუშაობს. Მისი და მისი ოჯახის წევრების შემოსავალი მაუწყებლიდან 2014 წლის მონაცემებით თვეში 8900 ლარ შეადგენდა. Ჩემი შვილი ვასილ ივანოვჩიკოვანი მუშაობდა რუსთავი ორზე, შემდეგ მეცხრე არხზე. Მანამდე 18 წლისა მიიღო მონაწილეობა კონკურსში და საზოგადოებრივ მაუწყებელში დაიწყო მუშაობა მუამბეში. Მერე, როდესაც მე გავხდი მუამბის ხელმძღვანელი, გავანთავისუფლე, იმიტომ რომ იმაშა და ჩემი პირადი და უშუალო ხელმძღვანელობით იგი არ უნდა მუშაობდეს. Შემდეგ საზოგადოებრივ მაუწყებელმა იგი მოიწვია როგორც წამყვანი. Ოღონდ მე არა ვარ მისი უშუალო ხელმძღვანელი. Ეს ერთი. Რუსუდან ივანოვა 2002 წლიდან მუშაობს ტექნიკურ პროდიუსერად, ჯერ რადიოში მუშაობდა, ახლა ტელევიზიაში გადავიდა. Ჩემი რძალი გახდა, ჩემი რძალი მას შემდეგ, რაც დაიწყო ტელევიზიაში მუშაობა, ერთი წლის შემდეგ ტელევიზიაში გაიცნო ჩემი შვილი. ტელევიზიაშია დასაქმებული არხის გენერალური დირექტორის მეუღლე, ცოლის ძმა და დის შვილი.
Gheorghi Baratashvili, 2016 წლის დეკლარაციის მიხედვით, თვითონ და მისმა მეუღლემ, 2015 წელს საზოგადოებრივი მაუწყებლიდან 96000 ლარის ოდენობის ანაზღაურება მიიღეს. Ეს ადამიანები არც ერთი არა ჩემი დირექტორობის დროს მოსული ამ ტელევიზიაში, კახას გარდა, ფინანსური დირექტორის გარდა, რომელმაც მერე მოიყვანა ჩემი შვილი ცოლად. გავქნა. კახა ბერსონიშვილი საზოგადოებრივი მაუწყებლის ფინანსური დირექტორია. Ის ბარათაშვილის დისშვილის ქმარია. ბარათაშვილის თქმით, მისმა დისშვილმა მომავალი მეუღლე საზოგადოებრივ მაუწყებელში გაიცნო. სონიშვილთან დაკავშირებით კიდევ ერთი საკითხია. Ის ტელევიზიაში მოსვლამდე აუდიტის სამსახურში მუშაობდა და საზოგადოებრივ მაუწყებელს ამოწმებდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში ამბობენ, რომ ეს კანონის დარღვევაა. კახა ბერსონიშვილი თავდაპირველად დასაქმებული იყო სახელმწიფო აუდიტის სამსახურში და იგი უშუალოდ ატარებდა საზოგადოებრივი მაუწყებლის აუდიტს და შემდეგ იგი ეგრევე დასაქმდა საზოგადოებრივი მაუწყებლაზე. რისკი, რაც აქ გვხვდება, მდგომარეობს შემდეგში, რომ მან შესაძლოა ეს სამსახური მიიღო ჯილდოდ იმის სანაცვლოდ, რომ თვალი დახუჭა და უშუალოდ გარკვეულ დარღვევებს. Ის მუშაობდა აუდიტის სამსახურში. Კი, რა თქმა უნდა, კონტროლის პალატაში მუშაობდა, კი ბატონო. ამოწმებდა საზოგადოებრივი მაუწყებლებს, ჰქონდა შეხება? Კი, რამოდენიმეჯერ აქვს შემოწმებული, კი ბატონო. Interesul conflictului este atât amasii. Rășie interesul conflictului este. Absolut este ca și cum ai tăiat daureke, mi-ți spui că agar mușa obda. Da ureke, mi-ți spui că agar mușa obda e ca. Și să amintiți că tăiem mușa, și ochiți la pareke, da, când ați putut să nu mușul găsește. Ჩვენს ხელთარზე ბული დოკუმენტაციით საზოგადოებრივი მაუწყებელში ხელფასები სოლიდურია. 2014 წლის ერთ-ერთი თვის მონაცემებით მაღალი რგოლის მენეჯმენტის ხელფასი 4000 ლარიდან იწყება და 5500 ლარამდე ადის. ტელეწამყვანების ხელფასი 1200 ლარიდან 5000 ლარამდე მერყეობს. საინფორმაციო სამსახურის კორესპონდენტების ხელფასები 500 ლარიდან 2600 ლარამდეა. როგორ არჩევენ საზოგადოებრივი მაუწყებელში კადრებს? Საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში საზოგადოებრივ მაუწყებელში საკადრო პოლიტიკის არარსებობაზე საუბრობენ. მართალია, საზოგადოებრივ მაუწყებელს არავალდებულებს კანონირო კონკურსები გამოაცხადოს, თუმცა ეს არის მაინც საჯარო ფინანსებზე არსებული უწყება მეტწილად ყოველ შემთხვევაში და მათ უნდა ჰქონდეთ უფრო მაღალი გამჭვირვალობის სტანდარტები და ალბათ კადრების პროფესიონალიზმის კუთხითაც მნიშვნელოვანი არის, რომ კონკურსის შედეგად უმეტეს შემთხვევებში მაინც კონკურსის შედეგად აირჩიონ ხოლმე კადრები. დღეს ახლა ესე არ ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელზე. საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტ საზედამხედველო კონტროლს სამეთვალყურეო საბჭო უწევს. საბჭო უნდა აკონტროლებდეს, ასრულებს თუ არა არხის მენეჯმენტი საბჭოს მიერ წინასწარ დადგენილ ფინანსურ და შინაარსობრივ პრიორიტეტებს. პრიორიტეტების შეუსრულებლობის შემთხვევაში საბჭოს შეუძლია დირექტორის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება. მენეჯმენტში აღიარებენ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის პრიორიტეტები წლების განმავლობაში ირღვეოდა. ხო, ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, არ უარყოფს. იყო პრონტეს პრობლემები მოდი წლების განმავლობაში, იმიტომ რომ თავიდანვე პრიორიტეტიც ისე დგინდებოდა, კაცმარიცოდან რაღაცა პროცენტები იწერებოდა შიგნით და შემდეგ. წლების განმავლობაში არ გადიოდა და სისტემატურად არც ამჟამად გადის პირველი არხის ეთერში ჟურნალისტური გამოძიება. არ ხდება ეთერში გასული პროდუქციის 25%-ის გარე სტუდიებიდან შესყიდვა, რაც პრიორიტეტების ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნაა. Კიდევ რომელი პრიორიტეტები არ სრულდება დაზუსტებით, ამის თქმა შეუძლებელია. მაუწყებელში ამბობენ, რომ ზუსტად თავადაც არ აქვს დათვლილი, რა არ სრულდება. დღესდღეობით 90% ჩვენ ამას ვასრულებთ. ეს 10% რა არის, რაც არ არის შესრულებული? თქვენ თვითონ არა, ეს ესე ვთქვი, ზოგადად ეხლა ვერ გეტყვით ამ წუთში რა არის, მაგრამ აი ზოგადად მე რომ დაითვლება ეს ყველაფერი ჩარტები რო იქნება თავიდან ბოლომდე, მე გამოჩნდება, შეიძლება გამოჩნდეს. მიუხედავად ზემო აღნიშნულისა, სამეთვალყურეო საბჭოს არხის ხელმძღვანელის პასუხისმგებლობის საკითხი არ დაუყენებია. ვიმჟელეთ ამ თემასთან დაკავშირებით და არ ჩათვალა ბურდმა ეხა ამ შემთხვევაში. მათ შორის არ ჩათვალა საჭირო იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი რისკი, სხვა რისკებთან ერთად, რეფორმების რისკი და ასე შემდეგ რისკებთან ერთად, ეს ყოფილიყო პოლიტიკური რისკი. Იმიტომ რომ ეს არჩევნო წელი არ დაგვაუწყდეს და პოლიტიკური რისკი ზედმეტი აჟიოტაჟები, რომელიც ისედაც იმიჯ დაცემულ და მოტივაცია დაკარგულ ორგანიზაციას, აი ესე რომ ვაწყობთ ნაწილ-ნაწილ, ესე იგი კიდე რაღაცა უბედურ სკანდალებში ან იმებში ყოფილიყო გახურული. მაუწყებელი დღეს არის უკეთესი და ბევრად უკეთესი, ვინ რა იყო. მაუწყებელს აღარ აქვს ვალები, რომელიც ჰქონდა და იხრჩებოდა ეს ტელევიზია ვალებში და აღარ არსებობს.
arăsteu zarceti tetri sa hanci postina și dau alia neba ugoi, și s-au amisat, esma uțcobeli hake tepsimasro, cahtes, schalchistus, uipovos, doba, isever, uci dihnisi da cargulec, de s-ar da ucarge gușin de gușin țin, elementul de halc stau, iscularul pirulea chiar se vospulze, de esma sa poebelia de s-ar htebe drăși, și s-au amisat ce n-am smaketit. Bolo toie bizgan malubași arhze zireulit sullebebi mohda. Შეიცვალა მენეჯმენტის მნიშვნელოვანი ნაწილი, თუმცა ამ ცვლილებების ეფექტიანობის შემფასებელი ანგარიში ჯერ არ გამოქვეყნებულა. Პირველ მაისამდე საზოგადოებრივი მაუწყებლი სამეურვეო საბჭო ვალდებულია ანგარიში საქართველოს პარლამენტის წინაშე წარდგეს. Პარლამენტარებმა მაუწყებლის მუშაობა უნდა შეაფასონ, თუ გაწეულ სამუშაოს უარყოფითად ჩათვლიან, დეპუტატებს უფლება აქვთ სამეურვეო საბჭოს წევრებს უნდობლობა გამოუცხადონ. Თუმცა ქართული საზოგადოებრივი მაუწყებლის და პარლამენტის თანაცხოვრება დღემდე ისე ჰარმონიულად მიდის, უნდობლობის გამოცხადებამდე საქმე არასდროს მისულა.